ადამიანი, როდესაც ის სხვის შეხედულებებსა და აზრებს დაუფიქრებლად, უკრიტიკოდ იზიარებს ხშირად ექცევა სხვისი გავლენის ქვეშ. სხვისი სცენარის მიხედვით მოქმედებს, როცა სხვების დასანახად ეთანხმება გარშემომყოფებს, შინაგანად კი არა. როცა არ აქვს საკუთარი პრინციპები, წინააღმდეგობას არ უწევს ზეწოლას, როცა არ უჩნდება პროტესტის გრძნობა, არ გააჩნია საკუთარი პოზიცია. ეს კონფორმიზმია. Თუმცა კონფორმისტები მეტნაკლებად ყველგან არიან. Არც ერთი საზოგადოება არ არსებობს მათ გარეშე. Კონფორმიზმი ძალიან ხშირად გვხვდება პოლიტიკურ სივრცეში. ადამიანები ბუნებრივად ხდებიან ხოლმე კონფორმულები სხვადასხვა მიზეზების გამო. Თუ კი ადამიანი არის ბუნებით კონფორმული, შეიძლება უმრავლესობის აზრს ეთანხმებოდეს, არა იმიტომ, რომ მართლა ასე გონია, არამედ იმიტომ, რომ ვიღაც ადამიანის აზრს ეთანხმება უმრავლესობა პოლიტიკურ სივრცეში ან ქვეყანაში. ამიტომაც ურჩევნიათ დამალონ თავიანთი აზრი, დადგნენ იმ აზრზე, რომელიც მიჩნეულია, რომ არის ყველაზე ოპტიმალური. Სულ ცოტა ხნის წინ რუსული კულტურის წარმომადგენლებს შორის უკრაინის თემასთან და ყირიმის კრიზისთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიციები დაფიქსირდა. Იყო თუ არა კონფორმიზმის გამოვლინება მედიაში გავრცელებული ეს წერილი. Деятели культуры России в поддержку позиции президента по Украине и Крыму. В дни, когда решается судьба Крыма и наших соотечественников, деятели культуры России твердо заявляем о поддержке позиции президента Российской Федерации по Украине и Крыму. Шиши конформизмის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორად შეიძლება განვიხილოთ, თუმცა ეს შიში არის სპეციფიკური შიში, ეს არის ჯგუფიდან გარიყვის შიში და ჯგუფის წევრების მიერ უარყოფის შიში. Როდესაც ადამიანებს ეშინიათ არ გამოჩნდნენ იმდენად განსხვავებულები, რომ ჯგუფმა ის აღარ მიიღოს და დარჩეს ასე ვთქვათ იმ ჯგუფიდან გარიყული. კვლევები ადასტურებენ, რომ კონფორმიზმი და გონებრივი მონაცემები ერთმანეთთან კავშირში არ არის. Მაღალი ინტელექტის ადამიანი ზუსტად ისევე შეიძლება იყოს კონფორმისტი, როგორც ნებისმიერი სხვა. კონფორმისტის ქცევას სულ სხვა საფუძველი აქვს. მის ჩამოყალიბებაზე პირველ რიგში ძალიან დიდ გავლენას აღზრდა ახდენს. Მაგალითად, ადამიანს თუ ბავშვობაში ხშირად უწევდა ხალხის წინაშე გამოსვლა და მშობლების დაძალებით ლექსის თქმა, სურდა ეს თუ არა. Მას უკვე ქცევის ისეთი მოდელი უყალიბდება, როცა საკუთარი ნების წინააღმდეგ სხვების მითითებებით მოქმედებს და ამ ყოველივეს არ აპროტესტებს. Სოციალური ფსიქოლოგები კონფორმიზმის ორ ტიპს გამოყოფენ: ინფორმაციული და ნორმატიული. ინფორმაციული კონფორმიზმი ბუნდოვან და ორაზროვან სიტუაციებში ჩნდება. Ასეთ გარემოში ადამიანი ცდილობს სხვების ქცევიდან გამომდინარე მიიღოს ინფორმაცია, რა არის სწორი, როგორ უნდა მოიქცეს. Ცოდნის ნაკლებობის გარდა კონფორმულობას იწვევს ადამიანის მისწრაფება მოაწონოს თავი გარშემომყოფებს. ეს ნორმატიული კონფორმიზმია, როდესაც ადამიანს სურს ჯგუფის წინაშე კარგი შთაბეჭდილება დატოვოს. Ასეთ დროს ხშირად იქმნება სიტუაცია, როდესაც ის სიტყვიერად ეთანხმება ჯგუფის აზრს, თუმცა რეალურად არ იზიარებს. Ასე რომ კონფორმულობაზე უარის თქმა ხშირ შემთხვევაში სოციალური უარყოფის სერიოზულ რისკს იწვევს. კონფორმისტი თავს დაცულად გრძნობს იმ სიტუაციაში, სადაც მას სხვის მსგავსი ქცევა უწევს. Და მაინც კონფორმიზმი საჭირო და ალბათ აუცილებელიც არის სხვა ადამიანებთან ერთად ერთ სივრცეში საარსებოდ. კონფორმიზმთან დაკავშირებით საინტერესოა ფსიქოლოგ სოლომონ ეშის ხაზის ექსპერიმენტი, სადაც კარგად გამოჩნდა, როგორ მოქმედებს ჯგუფის უმრავლესობის გავლენა ადამიანის კონფორმისტულ ქცევაზე. ეში მონაწილეებისგან 7-9 კაციან ჯგუფებს გმნიდა. ჯგუფის წევრები პასუხზე წინასწარ თანხმდებოდნენ. რეალურად ექსპერიმენტის მონაწილე მხოლოდ ერთი ადამიანი იყო და მან არ იცოდა, რომ ჯგუფის დანარჩენი წევრები შეთანხმებულები იყვნენ. ის ფიქრობდა, რომ ისინი მასავით მონაწილეობდნენ. მონაწილეებს ეკითხებოდნენ მოცემული სამი ხაზიდან სიგრძით, რომელი შეესაბამებოდა სტანდარტულ ხაზს. რეალური ცდისპირი ყველაზე ბოლოს ამბობდა პასუხს. 18-დან 12 შემთხვევაში ეს ჯგუფი არასწორ პასუხს სცემდა. ეში დაინტერესებული იყო გამოიწვევდა თუ არა ცდისპირის კონფორმულობას უმრავლესობის შეხედულება. საშუალოდ მონაწილეთა 32%-მა უმრავლესობის არასწორი პასუხი გაიზიარა.
რატომიც წეოდნენ მონაწილეები კონფორმულად. Ექსპერიმენტის შემდეგ ისინი ამბობდნენ, რომ რეალურად თავადაც არ სჯეროდათ საკუთარი პასუხის, მაგრამ ჯგუფზე თანხმებოდნენ. ეშინოდათ, რომ დასცინებდნენ. როგორც ჩანს, ადამიანები კონფორმულები ორი მიზეზის გამო ხდებიან. მათ უნდათ ჯგუფს მოერგონ და მათ სჯერათ, რომ ჯგუფი მათზე მეტად აინფორმირებული. They must be right. There are four of them and one of me. Conformism ხანდახან ერევათ ხოლმე კომპრომისის ცნებაში, იმიტომ რომ ეს ორივე ჯგუფთან დაკავშირებული მოვლენებია, თუმცა ესენი თვისობრივად განსხვავებულია. უპირველეს ყოვლისა, კომპრომისი პოზიტიური მოვლენაა, შედარებით, კონფორმისთან შედარებით. Conformismis dros jgupi garkoutsilad tsdilobs an paruladan khilulad gavlena moaxtinas jgupis tsavrebze da jgupis tsavrebi arian pasiurebi sheshinebulebi da tsdilben daemsgavson jgupis tsavrebis umravlesobas. Conformulia ადამიანი, რომელსაც აქვს ტენდენცია მოერგოს უმცირესობის ქცევებს, განწყობებსა და ღირებულებებს, ან შეგნებულად მოიქცეს ასოციალურად. Anticonformulia ადამიანი, რომელსაც აქვს ტენდენცია მოიქცეს საკუთარი განწყობების, შეხედულებებისა და ღირებულებების შესაბამისად. Გაითვალისწინოს, რა საზოგადოებრივი აზრი საბოლოო გადაწყვეტილება მაინც დამოუკიდებლად მიიღოს. Და ყოველთვის, საზოგადოებაში, სადაც კონფორმიზმია, იქ აუცილებლად ნონ და ანტიკონფორმული ადამიანებიც გამოჩნდებიან.